საღამო მშვიდობისა ძვირფასო ტელემაყურებლებო. ეთერშია ბენია თხილავას სახელობის სატელევიზიო კლუბი ღია სამოქალაქო საზოგადოება. მე სამწუხარო ამბით მინდა დავიწყო დღევანდელი გადაცემა. ხვალ 14 თებერვალს ქუთაისის საზოგადოება უკანასკნელ გზაზე გააცილებს ამ საზოგადოებრივი კლუბის დამფუძნებელს, მის პრეზიდენტს, ბატონ ბენია თხილავას. ბატონი ბენია თხილავა დააკდა არა მარტო ქუთაის, სრულიად საქართველოს. ბატონ ბენიას ღვაწლზე ჩვენ ძალიან ბევრი გვაქვს სასაუბრო და მინდა მოგახსენოთ, რომ ბატონი ბენია ბრძანდებოდა ქუთაისის საპატიო მოქალაქე, ღვაწლმოსილი სამეცნიერო დარგის მუშაკი, პროფესორი. ბატონ ბენიას აქვს იმდენად მრავალფეროვანი ბიოგრაფია, ალბათ ცნობილი ჟურნალისტის ვანო ჯაფარიძის სიტყვებს გავიმეორებ და ვიტყვი, რომ ათკაც ეყოფა ამ ადამიანის მოღვაწეობა. მე მინდა შევახსენო ჩვენს ტელემაყურებელს, რომ ბატონი ბენია ბრძანდებოდა ქუთაისის საპატიო მოქალაქე, როგორც მოგახსენეთ, ტექნიკურ მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი, დამსახურებული ჟურნალისტი, მწერალი, პოეტი. ბატონმა ბენიამ დააფუძნა სრულიად საქართველოს კონტროლის საზოგადოებრივი საბჭო, იუმორის იპოლიტე ხვიჩიას სახელობის იუმორის ეროვნული აკადემია, მანვე სული ჩაუდგა და ერთ-ერთი ყველაზე მთავარი დამფუძნებელი გახლავთ სრულიად საქართველოს საზოგადოებრივი სადისკუსიო დარბაზი ღირსება. და ჩვენ გადაცემის მსვლელობის დროს კიდევ მრავალ მის ღვაწლს შეგახსენებთ და მართლაც გულწრფელად დასანანია, როდესაც ასეთი ადამიანი მიდის ჩვენი ქალაქიდან, ჩვენი ქვეყნიდან და თანაუგზნობთ მის ჭირისუფალს, მის მეგობრებს, ყველა იმ ადამიანს, ვისაც ნამდვილად დააკლდა ამ ადამიანის ის გულთბილი დამოკიდებულება, ის დიდი აკადემიზმი, რაც ამ ინტელიგენტ და მართლაც მამულიშვილ ადამიანს ჰქონდა. დღეს ჩვენ სტუმრად მოვიწვი ვეთ მისი მეგობრები. ალბათ მეგობრების ზღვა ყავდა ბატონ ბენიას, მაგრამ ამ შემთხვევაში ორი ადამიანი, ორი ჩვენი ქალაქის საყვარელი ადამიანი ყავს სტუმრად. ესენი ბრძანდებიან ცნობილი ენერგეტიკოსი, პროფესორი, აკადემიკოსი ბატონი ომარ ზირზივაძე და ბატონი ქუთაისის საპატიო მოქალაქე, საზოგადოება ბაღისკიდის დამფუძნებელი და ქუთაისში არაერთი საინტერესო და კარგი საქმის წამომწყები და ორგანიზატორი ბატონი ალეკო ბაძგარაძე. მე მინდა, რომ ბატონ ომარ ზივზივაძეს ვთხოვო პირველი სიტყვა, რომ ბატონ ომარ, თქვენ წლების მანძილზე თქვენზე დიდი, ახლა ჩვენ ორ შორის განსაკუთრებით, თქვენ ყველაზე მეტი გაქვთ ალბათ სათქმელი ბატონი ბენიას იმ სამეცნიერო თუ პედაგოგიური მოღვაწეობის შესახებ. მე ვიცი, რომ ბატონ ბენიას 56 წლის პედაგოგიური მოღვაწეობის, უმაღლესი სკოლის პედაგოგიური მოღვაწეობის სტაჟი აქვს და აი თქვენ როგორ გაიხსენებდით, აი ვინ იყო ბატონი ბენია თქვენთვის და საერთოდ აი ამ სამეცნიერო კუთხით თქვენ რას გვეტყოდით ბატონ ბენიას შესახებ? უპირველესობისა მიესალმები ჩემს ქუთაისლებს. ძალიან მეჭირს დღეს საუბარი, ძალიან მიმზიმს. ეს პირველი შემთხვევაა, როდესაც აი ამ კლუბის და მისი მონაწილეების საუბარი ქალაქისათვის და ქვეყნისთვის აქტუალურ თემებზე ჩვენი ბენიას გარეშე ტარდება. მე მინდა პირველ რიგში მიუსამძიმრო მის ოჯახს, მეუღლეს, შვილებს, შვილიშვილებს. ასეთი დიდებული ადამიანის დაკარგვის გამო მიუსამძიმრო არა მარტო ოჯახს, არამედ ქალაქს და თუგნებავთ მთლიანად საქართველოს. ეს კაცი იყო იმის ღირსი, რომ ჩვენ სწორედ ასეთნაირად მოვიხსენიოთ ის. რაც შეეხება მე და ბენოს მეგობრობას, ჩემი ბენოს მეგობრობას, ეს დაიწყო წინა საუკუნეში ჯერ კიდევ. მე ქუთაისში პოლიტექნიკურ ინსტიტუტში მოღვაწეობა დავიწყე 78 წელს, როდესაც დავიცავი დისერტაცია და ბატონი ნოდარ ვალიშვილის ქუთაისის პოლიტექნიკურ ინსტიტუტის ლეგენდარული რექტორის მოწვევით ქუთაისში ჩამოვედი. ახალგაზრდა კაცი ვიყავი და მაშინ გავიცანი ბატონი ბენო, რომელიც ძალიან კოლორიტული ფიგურა იყო. ჩვენ ხშირად
საუბრობთ ამ ამბობთ რომ ამ ადამიან თუ ადამიანზე რა კოლორიტი კოლორი აი ნამდვილი კოლორიტი თუ გაინტერესებთ ეს იყო ბენია და საზოგადო მოღვაწე და საზოგადო მოღვაწე ასეთი ვიცი მე საზოგადო საოცარი კაცი ის მახსოვს მაშინ ვალეშვილი არაწევიებდა ინსტიტუტის ტერიტორიაზე ხალ სიგარეტს და გარეთ იყრებებოდნენ შესასვლელთან და ის ყოველთვის მოვლენების ცენტრი იყო ბენო ჩაფრული იყო და სულ ხალხი ესია თუ არ ვიცი ეს მაგნიტური ძალიც არის ხომ ბატონი ბენია ერთ-ერთი კი აი მას დიდი მონაწილეობა აქვს მიღებული მემპერიოჩი პოლიტექნიკური ინსტიტუტი ამ მოვლენებმა მე ცოტა 2-3 წლით დამასრო და მას ნამდვილად დიდი როლი აქვს შესრულებული. ის ამაყობდა რომ ბატონი ნოდარ ვალიშვილი მე წარუდგინეო რექტორად და ხშირად აი მაშინ გავიცანე მე ბენო, ამის შემდეგ უკვე გავიდა 51 წელი მიდი საგერ და ჩვენ ძალიან ძალიან ახლო მეგობრებად ჩამოვყალიბდით. ეხლა მე როგ დავიწყო იმ გზის გახსენება, რაზეც რა შემილია გავისენო მარტო აი მხოლოდ მე და ბენოს ურთიერთობაში ეს ერთი გადაცემა არც ორი არც სამი არ ეყოფა. მაგრამ მე ძირითად მომენტებს მაინც გეტყვი ჩვენი ზების სად გადაიკვეთა უპირველეს ყოვლისა მე საკმაოდ ახალგაზრდა კაცი ამირჩიენ მაშინ დეკანად ტექნოლოგიური ფაკულტეტის დეკანი ვიყავი და იმდენად მოხიბლული ვიყავი ამ კაცის რომ თხოვე ის ყოფილიყო ჩემთან მოადგილე ის სიამოვნებით დამთანხმდა ბენო და ჩვენ თითქმის 25 წელი გავატარეთ ერთად როგორც დეკანმა და მოადგილემ. ჩვენ 12 წელი უხემძღვანელეთ ამ ტექნოლოგიურ ფაკულტეტს, შემდეგ ჩვენი ძალისხმევი ჩამოყალიბდა ენერგეტიკის ინსტიტუტი, ეს ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა იყო, რომელმაც შემდგომში გააგრძელა ფუნქციონირება როგორც ფაკულტეტმა. მე და ბენოს გზები არ დაცილები არაზო. იქაც ის შემგვერდით. და ყოველთვის კონდენს ხელს მიმართ ბატონო მარუ და დიდი სიგუტილის ბოლო დღემდე მე და ბენო ერთ დეპარტამენტში ვიყავით. შემდეგ იცით, როდესაც უნივერსიტეტები გაერთიანდა, იქ ფაკულტეტები შეიკვეცა, ჩვენი 9 ფაკულტეტიდან 3 დარჩა, მხოლოდ ახლა 2 არის და აქ ჩვენ დეპარტამენტის სახით ფუნქციონირებთ და მე და ბენო ვიყავით ამ დეპარტამენტში და ბოლომდე მისი სიკვდილის ბოლომდე ეს იყო უსერიოზულესი კაცი. ხა თვითონ პიროვნება რათი ხიბლავდა ეს კაცი ას ასე როგორ იყო. ის ხიბლავდა თავისი პუნქტუალურობით, თავისი უსასრულოდ ინტელექტით და თავისი მოთხოვნილებით და თავისი საქმისადმი კეთილსინდისიერი დამოკიდებულებით. არ არსებობდა ბენოს რაიმე საქმე აბუჩად აეგდო. თქვენ უბრალოდ უნდა ნახოთ მისი არქივი და უნდა ნახოთ მისი შექმნილი დოკუმენტაცია. მაგან გაგვაოცა ჩვენ როდესაც მივედით მე უბრალოდ ბატონ მაღაზიების საუბრებთ აუცილებლად კიდე თქვენ ძალიან ბევრი გაგცასაუბრა ბატონ ომარ ალბათ მართლა ვერ ამოწურავს ადამიანი თუ ვინმეს ოდნავ შეხება გქონდა ამ ადამიანთან და მithumetes თქვენ როცა ამდენი წელი ერთად მოდიხართ როგორი პუნქტუალური როგორი გამორჩეული პასუხისმგებლობის მქონე ამ ადამიანთან იზრდებოდი ან ნაწერი უნდა ნახოთ მისი ან და ყოველი შეხვედრი და ქონდა დოკუმენტულად აღწერილი და ამას სურათის სახით სურათზე უკან წარწერით ვინ იყო, რომელი დღე იყო, რის გამო შევიკრიბეთ, კონვერტში ჩადებული თავისი კონვერტები ქონდა და ასე მოგაწოდებდა. ყველა მხოვიც. თითეული სურათი არქივად შეგენახა თავისი ისტორიით, თავისი თითეული იმ ღირსშესანიშნავი მოვლენით, რასაც უკავშირდებოდა იმ დღევანდელი გადაცემა. მე არ მინდა უყურადღებოდ დამჩეს ჩვენი მე მეგობარი ბატონი ბენიას მეგობარი და ვიდრე სიტყვას გადმოგცემდეთ ბატონო ალეკო მე მინდა უდიდესი მადლობა მოგახსენოთ იმ დიდი თანადგომისათვის იმ ბოლო წუთებში იმ მისი ყველაზე ტკივილიანი დასასრულის პერიოდში როგორ გვერდით ედექით თქვენ მე დიდი მადლობა მინდა გადაუხადოთ თქვენს შვილს ექიმ სოფიო ბაძგარაძეს მის მთელს კლინიკას და მათ კოლექტივს მე მადლობა უფავს რომ მე მქონდა ძალიან ახლო ურთიერთობა ამ ადამიანთან და ვიცი ყოველი დეტალი როგორი იმედი ქონდა
არაფერი ისე საჭირო არ არის ამ ქვეყანაზე, როგორც იმედი, ვიღაცის იმედი რომ გაქვს და აი ასეთი იმედი ქონდა თქვენი. რას გაიხსენებდით? თქვენ ერთად თანამშრომლობით, თქვენ ერთად იპოლიტე ხვიჩია სახელობის იუმორის ეროვნული აკადემია დააფუძნეთ საზოგადოება ბაღის კიდეში, ბატონი ბენია საბჭოს წევრიც იყო და მთავარი ფიგურა იყო ყოველი მისი გამოჩენა. თქოთ რას დოკუმენტი გზანებოდა ზემდგომარეობაში ბაღის კიდეში? ის ბენიას უნდა ჩაესწორებია, მაგრამ ბენიას მაგის კულტურა ჰქონდა, წერის კულტურა, რაღაც ინტელექტუალური დახვეწილები რომ უნდა მეიყო და ძნელია. სწორად გამიგეთ მეტირებაც აღარ რომ ახსენოთ, რომ ბოლოს ალეკო მიხჩობია ბიჭო, ამერიკა მიხჩობიო, ისეთი უგუნებელი სცენი ჰქონდა, რომ ებას ვერავინ არ შველის დედამიწის გულზე და ასეთი კაცი, ასეთი სიკვდილით ამდა მოკვდარიყო, ნამდვილად იყო რაღაცები ადრე ცოტა და ეცო ფილმი. ახლა რა არის ბენია? ჩემთვის ბენი არის ნიმუშია, როგორ უნდა იყოს სახელმწიფო მოღვაწე. აი ნამდვილი სახელმწიფო მოღვაწე და როგორ უნდა იყოს მართალი კაცი. ბენიას ჰქონდა ასეთ თვისება, რომ კიდის გადამა ჩაიცმებდა და იმ სიმართლისთვის იბრძოდა ბოლომდე. ბოლოს დააყენა საკითხი ქუთაისის საბადო ქუთაისელი ყოფილიყო გომენჭეიშვილი, ვიცით რომ კინოსა და თეატრის უზარმაზარი მსახიობი. გიზუკა გაურიძე ჩვენ და ვაჟა ჩონი რომლებიც ქფრიდან ამ ხალხს და ქფრიდან გოგიდელიძე ჩვენი საგოლე გოგიდელიძე ესე იგი ყველაფერს გაკეთებდა ამის გამო ილანძღებოდა მეტრო ასეთი კაცების ილანძღებოდა მე პირდაპირ გეტყვი თქვენ მეტრო ვიღაცას უშვიდეს ხელს ამის იკეთის კეთება და იქ არისო იმდენი ადგილი და რაღაც სასწავლები ეს იყო უანგაროთ ეს იყო თავის კეთილშობილებით მე დაუღალ მე ასეთი კაცი არ გამიგონია არც მინახე დაუღალავი კაცი თავი და ბნომდი 800 გადაცემის 800 გადაცემის მოწყობა ბატონო 800 გადაცემის მოწყობა ტელეკომპანიაში 800 გადაცემა გაგეთა მაშინ უგზოობა უშუქობა ყველაფერი ბედნიერობა ჭირდა ყაჩაღობა გზაში ბენია 2 კილომეტრ ნახევარია სახლიდან მაგის სახლიდან ტელეკომპანია რივნამდი ფეხით მიდიოდა კაცო ზამთარი ზაფხული ჩო რასაკეთებ მე უთხარ მე ამ დროს საგრებლო შეყავი და თქვა რომ ტრანსპორტი დანიშნულა. მე დანიშნული ხომ და 7-ზე იწყებდა მაგადაცებას და 8-ზე ციხესკუთხეზე დაგურიშეთ ერთი მიკროავტობუსი და დადიოდა ვეცოდებოდა კი რა ასეთი კაცი რისთვის ქველმოქმედებისთვის. მე ერთი რამე შემიძლია ვთქვა რომ სანამ პატიოსაკაც გაუჭირდება და ყოველთვის უჭირდა, უჭის და გაუჭირდება ფომალში ქვეყანას უნდა ვწლება ჩვენ გული, მეტადო ჩვენი ქვეყანა არ შედგება, ბატონო ვარ მე ასე მგონია და ეს იყო კეთილშობილი პიროვნება, გვერდში მდგომი პიროვნება. მისი გაჭირების თანამოზიარე წარმოუდგინა ნიჭიერი კაცი პოეტი ხმ მე მაგ მაგის ამდენები ლექსი საუბრებს დროდადროდა მე მინდა არა დიაპაზონზე რომ წარმოუდგინა კონდეს მაინ მეცნიერი ფიზიკოსი და ხალხს გონია რომ ეს იყო ჟურნალისტი და ასე არისო ასე ის ფიზიკოსი რაღაც ამის შემდეგ ჟურნალისტი გახარებული მოვიდა ერთხელ და მეუბნება რა იყო თქვა და ზურიკო შეხვდიო ხოხი რა გინდა ზურიკესთან ხომ რა მინდოდა და ჩემი ლექსები გონდა წაღებულიო და მითხრა ვერ მოვისვენებ ეს რო არ გამოვაქვეყნო როგორ ეამაყებოდა ეს მომენტი რომ ზურიკოს 2000 წელს შეურსულა 70 წელი პირველი შეხვედრა მე მოუწყო როგორც მუნიციპალიტეტის სამშობლომ გამარჯვებაში და იქ ვიყავ ჩვენ სამივე სანამ გორძება დაიწყებოდა და ზურიაბმა მითხრა ბენ არ გაჩერდა წერო დედაზე აქვს ბენეს ლექსი საუცარი არ გაჩერდა ბენო და მე მაგას შენ კრებული შეგიტანო ხდა ბენია როგორც პატარა ბიჭი ამ ხნის კაცი პატარა ბიჭი ისე უცბად სულა ტუჩები და ხელებიაც საუცად ზურიაც გამოუცა ზურიაც გამოუცა და ხოლმე მაგისი და შესანიშნავი როგორც პოეტი შენ პოეტი ხარ შენ ხარ შემდგარი პოეტი ზურაბავ აი არასდროს არავიწყლებოდა მადლიერება ბატონი ბენიას გადაცემა იყო მადლიერების გადაცემა ყოველთვის იმ მოფერების რეჟიმში იყო თუ ვინმეს დაბადების დღე ქონდა აი როდესაც 26 იანვარს დეკემბერს ბოდიში თქვენი საიუბილეო დღე იყო და ისეთი გახარებული იყო რომ დამთანხმდა ომარი და მოვა ჩვენთან ღონისძიებაზეო ისეთ ქენი პროფესიონალიზმისადმი საოცარი კრძალვა და პატივისცემა ჰქონდა და ომარისნაირ კაც რომ სამშობლო ისე ვერ გამოიყენებს როგორც საჭირო სულ გულის წვეტას გამოთქვამდა ხოლმე თვითეული ქუთაისელის ღირსეული ქუთაისელის შესახებ უსაუბრია ჩემთან და მე იცოდა ბატონმა ბენიამ თქმა თქვენს დაკვირვებული იქნებით რომ აი უმადური ადამიანი უმადურიო ყველაზე
ცუდი სიტყვა იყო ადრეო, უმადრო. უცინო, ქართველებო, გინება არ იცოდითო. შე უმადრო. ახლა რო იგინებიანო, არ იგინებოდა. ყველაზე დიდი საგინებელი სიტყვა იყო შე უმადურო, როგორც. და ამიტომ მე არ მინდა ბატონო ომარ დღეს უმადურობა და ვინმე დაგვაბრალოს და ამიტომ ეს კვირა აი უდაოდ სამძიმრის კვირად გადაიქცა სოციალური ქსელით თუ პირადი ტელეფონებით თუ მთელი საქართველო და არა მარტო საქართველო. პირო და ამერიკიდან ჯემსი კეპულაძე, შვედეთიდან ლენა კუხიანიძე, ვასო კუკუნაშვილი რუსეთიდან ისეთი ახლო სოციალური ქსელით მეგობრობა ჰქონდათ და იც ამ კაცის დამფასებლების ზღვარი ამ დღეებში სოციალურ ქსელში. მე მინდა მადლობა გადაუხადო თითქმის მთელი საქართველოს ჟურნალ-გაზეთები გამოეხმაურნენ ნეკროლოგებს რესპუბლიკური გაზეთები საქართველოს რესპუბლიკაში და მადლობა მინდა გადაუხადო ბატონ ალეკო შენგელიას. ალეკო შენგელიამ კარგი ნეკროლოგი თუ შეიძლება სიკვდილზე, მაგრამ ყველაფერს თავისი სილამაზე აქვს. ვაჟა ჭყონიაზე, თონიკე ერისთავი, ვასო კოკელაძე, მართლა იანვარი რაც დაიწყო, იმდენი საყვარელი ადამიანი წავიდა ჩვენგან, რომ ყველას გვინდა მოვეფეროთ და დღეს გამოვიდა გაზეთი რეზონანსი, სადაც ამაღელვებელია ნამდვილად გოგი დოლიძის მოფერება ბატონი ბენიას მიმართ და რომ არა ბენია თხილავა მე ქუთაისში საპატიო მოქალაქეობას არავინ არ მომცემდაო. ბატონი გოგის ხარისხის პროფესორი და მართლა კინომცოდნე და პროფესორი. თამაშიც როგორ ეფერებოდა ამ აკადემიის გამო აღთავნებული იყო თამაშიც უზარმაზარი კაცი. გავადრო და ბატონი ბენიას ღვაწლი კიდე უფრო ნათელი გახდება და ვიცით ახლაც ძალიან მაგრაჩი. მაგრამ აი ნელ-ნელა ხო იცი ჩვენ ასეთი თვისება რაღაც რომ გარდაიცვლება ადამიანი მე ბენიას ხონდა ნიშა და ასე მგონია ნიშას ვერამნ ვერ დაიჭერს. კი ახლა შენ ვიცი რომ და გააგრძელო აკადემია რომ აკადემია პოლიტიკურ შეს, მაგრამ ის მაინც ბენიასია და ცნობილი ხო სულ ამბობ. არა, ის ვერავინ ვერ გააკეთებს. ბატონი ბენიას აი მის მრავალ მხრივი ნიჭით დაჯილდოებული ადამიანი, მე ვეხუმრებოდი, აი რომელი პროფესიის ადამიანიც არ უნდა ხყოლოდა ეთერში, ის აკადემიურად ახერხებდა რომ ყველასთან შესაბამისად ძალიან განათლებული ფიზიკოსი ბატონო მომო აღნიშნა. ფიზიკოსი ხო? ჟურნალისტი ხარ ხო? მე გეტყვი თქვენ ახლა უდიდესი როლი აქვს ნათამაშები ჩვენ. იმით ოკეა რომ ჩვენ ერთად გვინდოდა ყოფნა და ვიყავით. ამაზე ახლა ენერგეტიკა, რა თქმა უნდა, ფიზიკის ცოდნას ეფუძნება, მაგრამ ენერგეტიკა ცალკე დისციპლინა, ცალკე სპეციალობა. ბენიამ ამ ხნის განმავლობაში და ჩვენ დიდხანს ვიყავით ხო, გეუბნებით 40 წელი ერთად, შესანიშნავად აითვისა ეს დარგი და მან გააკეთა ესე იგი უნიკალური სახელმძღვანელოები, ჩვენ ისეთი კურსები შევქმნით, რომელსაც სხვაგან ვერ ნახავთ. აი იგივე ვთქვათ, ენერგეტიკის მექანიკური საფუძვლები. ეს შესანიშნავია, წიგნიც გამოსცა მან ამის თაობაზე და კითხულობდა დღემდე ლექციებს პატიოსნად. ერთი კაცი რო ყოფილიყო მოსული, იმისთვის სრულად უნდა წაეკითხა ლექცია. ეს იყო მართლა უნიკალური კაცი და მე განსაკუთრებით მინდა ერთმა გამოვყოდა ბოდიში მოუხადო მაყურებელს იმისთვის რომ ჩვენ ახლა იმდენად თავზარდამცემი იყო და ისე ვსაუბრობთ ახლა რომ რაც მოგვადგება მაგრამ ვიხსენებ და არ შეიძლება ჩვენი გადაცემა ახლა იყოს რაღაცა ცხობრი და დალაგებული ისეთ იმ კუთხით რომ შეიძლება მისი გადაცემა და იმდენად კიდევაც ნერვიულობთ ყველაფერი და მაგრამ ვიღერეშია იმდენად ერთგული მეგობარი იყო იმდენად ერთგული კაცი იყო რომ მე როდესაც გასულ ბატონი თემურის ინიციატივით დავინიშნე მაშინ გენერალური დირექტორი მთელი დასავლეთ საქართველოს ჩვენთან შემოდიოდა ენერგო კომპანიაში. პირველი რაც მოვიფიქრე, ყველაზე რთული ურთიერთობა შეიძლებოდა საჭირო ხალხთან. ხო. ეგ იყო ძალიან საჭირო საზოგადოებასთან ურთიერთობის ადამიანი, რომელიც ამას შეძლებდა, იმიტომ ხალხი გამოსული იყო წობილებიდან უკვე რა ამ უდენობით ენერგია არაფერი არ იყო და რაც პირველი მომიფიქრე, ბენოს ხოვეში ან უნდა წამოხვიდე მე ვთქარი. შემდგომ ერთი წუთი არ დაფიქრებულა, ესე იგი. და ჩვენ ორივე ფრონტზე, აქაც და უნივერსიტეტში, ესე დღედაღამე მე მახსოვს, იქ ჩვენ საწოლებიც ჰქონდა, რომ ღამე დარჩენილიყავი და ყოფილიყავი და ასე ერთგულად მიდგა გვერდს და მე ახლა ცოტა ემოციური კაცი ვარ, მაგი ემოციური ხდებოდა ბოლო მომენტში, როდესაც ხედავდა რომ მის წინ იყო აბსოლუტურად უღირსი ადამიანი. იქ ვეღარ ითმენდა და ვინც არ უნდა ყოფილიყო, რა ნომენკლატურის არ უნდა ყოფილიყო, იგი თავის სათქმელს ეთყოდა.
მაგრამ ის იყო ჩემი შესანიშნავი დამცველი. შესანიშნავი დამცველი, იმიტომ იმ პერიოდს ალეგო თქვენზე გავარდა ვინიცნობს და იმას უემოციოდ ვერავინ ვერ ხემძღვანა. აგინებდა ხალხი და ხო, აბა რა მდგომარეობა იყო და ეს კაცი მე რო გვერდით ამყოლოდა მაშინ მე არ ვიცი რა მოხდებოდა. ეს იყო, არ ვიცი, მართლა გამაწონასარებელი და ყველაფერი და კიდევ ერთხელ მოდიში მინდა უთხრა მაყურებელს რომ აი ჩვენ ახლა არა ჩვენ ფრაგმენტებს ჩვენ მინდა რომ ხვალ დაკრძალოთ ჩვენთვის საუბრობთ აგერ და ბენიას ვიხსენებ და თქვენთვის თუ საინტერესო იქნება რომ ასე შემოგვიერთეთ და მოგვისმინოთ ეს რაკაცი იყო თორემ ჩვენ ამ ერთ საათიან გადაცემაში ამას ვერ სამოვწერავთ ვერაფერს ვერ ის დამოკიდებულება ბატონო მადა ბატონო ალეკო რაც საზოგადოებამ გამოხატა ბატონი ბენიას მიმართ დაამტკიცა მისმა 80 წლის იუბილე. აი, ნემსი არ ჩავარდებოდა რომ იყვნენ ისეთი თბილი გამოვიდა. ეს მისმა ავტორიტეტმა იმუშავა, თორემ ახლა ბევრი გაკეთებულა საღამოები, რომლებიც უფრო დაკძალვას გავს ვიდრე საი ეს იყო. ხელმრო დირ მამას ვერ შექმნი. ხო, ეს იყო იმდანად ბუნებრივი. ის იყო ყოველას უხარო და მართლა ზეიმობდა, ეს იყო ზეიმი. ხო, ახლა 2 საათში და 3 საათში შეიძლება ვერ ამოწურავ ადამიანი 80 წლის ღვაწლს და ამდენ საზოგადოებრივ ნაშრომს, მაგრამ ის იყო დასამახსოვრებელი და მე მიხარია რომ ქალაქმა და მე მადლობა მინდა გადაუხადო ქალაქს იმ ხელმძღვანელობასაც ვინც პირად კონტროლზე აიყვანა რომ ეს ჩატარებულიყო და ახლა მართლა თუ რამეს კარს გააკეთებს ადამიანი მადლიერება პირველ რიგში თვითონ ბატონი ბენიასგან ვისწავლეთ და მე იმ ტელემაყურებელ დიახ საზოგადოება ბაღის კიდის და ღირსების დარბაზის ერთობლივი ინიციატივა იყო მაგრამ მხარდამჭერი ხომ გჭირდება როცა რაღაცას აკეთებდა მე მადლობა მინდა იმ მრავალ რიცხოვან ტელემაყურებელს გადაუხადო 800 ტელეგადაცემის წამყვანი და არა მარტო 800 კიდევ იმაზე მეტიც და უანგაროდ ანაზღაურების გარეშე ეს არის საზოგადოებრივ საწყისებზე და ამ კაცმა მისი მოთხოვნილება თითეული ადამიანისთვის იყო ყველა ვინც იცნობდა და მე მხვდებოდა იმიტომ რომ მე მადლობელი ვარ მისი სულის და მისი მამასავით მზრუნველი იყო ეს ადამიანი პირადად ჩემთვის აი, ასე მგონია სახში მყავს და ვესაუბრები ამ კაცო. ისეთი ადამიანური სითბოთი და სიყვარულით იყო გაჯერებული თითოეული გადაცემა და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მას ამ დიდი სითბოსთვის, რაც საზოგადოებისთვის ემეტებოდა და ამჟღავნებდა ამას და ტელეკომპანია მეგატივს მინდა დიდი მადლობა გადაუხადო. ჩვენ მეც პირადად ის სიცოცხლის ბოლო წლები ის სიყვარ ბატონ ბენიას უყვარდა ტელევიზია. ის იყო დამსახურებული ჟურნალისტი და მე ამას წინათ შევხვდი ბატონ გუბაზ მეგრელიძეს და მადლობა გადაუხადე რომ ბატონი ბენია ავათარის და თქვენ რომ ის გაახარეთ და დამსახურებული ჟურნალისტის წოდება მიანიჭეთ. იცი, პატარა ბავშვი ვით უხარდა. ესეა, ადამიანები ერთმანეთის გასახარებული. მეცნიერი ფიზიკოსი, დამსახურებული ჟურნალისტი. ყველაფერი ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე საინტერესო რა იყო იმ ზუსტად იმ. თუმცა მაგის მაძიები რა უსაფრთხო. ჩვენ ახლა მე მინდა ბატონო მარ თქვენ კითხოთ. ბატონ ბენიას ჰქონდა მკაცრი, მაგრამ სამართლიანი ლექტორის სახელი და თქვენ რას აი უყვარდა, მე ვიცი რომ უყვარდა მისი სტუდენტები და მეორე, რაცაა დანარჩენი მეორე ხარისხოვანი იყო. ძალიან დიდი ცოდნა და კომპეტენცია საგნის სტუდენტმა უნდა დაგიჯეროს, რომ შეიძლება იცი და ასწავლი. ეს იყო. და არასდროს მას ლექცია აბუჩათ არაუდია. მე მახსოვს ერთი ადამიანი ასეთი იყო, კოტე იმედაშვილი, რომელსაც ლექცია არასდროს არ გაუცდენია. ერთი კაცის რო ყოფილიყო და ასე იყო ბენომა ის ძალიან სერიოზულად ეკიდებოდა ამ თავის პროფესიულ მოვალეობას. ის რაც არ უნდა ყოფილიყო, იმან ისოდა პირველ რიგში, ის უნივერსიტეტის პროფესორი იყო. და პირველ რიგში ხალხი ამას არაპატიებდა ამ ნაწილს, სწორედ. მე შეიძლებაოდა ყოფილიყო უკვე ჟურნალისტის, პუბლიცისტის, ყველაფერი. საზოგადო მოვალეობა. ბენია როგორ დაიცოდა? მეორე დღე შევხვდა გია ჩიჟევაძე. სოციოლოგიაში კარგი პიროვნება ძალიან ახალხში და მოთხრობ თუ გაიგე მეთქი ბენიას სამბავი და აუ ისე შეწუხდა მეტი აღარ შეიძლება ისე შეწუხდა და ბიჭო ჩემ ლექტორი იყო მითხრა ლექციასო წაგვითხავდა მე მას დაფაზე ისე გადაიტანდა აკურატლად დაწერდა და როგორი წესი ფიქრობდა კალიგრაფია და ერთ
სასოს ვერ ჩამადებდის შიგნით. ეს იყო მოწესრიგებული კაცი და ძალიან მომთხოვნი, მაგრამ პრინციპული და სწორი სიმართლეს. ბენია, ვინმე სულ უნდა რომ გაიგოს, ვინ იყო, მისი არქივი უნდა ნახოს უბრალოდ. ჩვენ აი ბოლოს, ალბათ ესეც გმირობის ტოლფასი იყო, ბატონებო, რომ სიცოცხლეში ადამიანმა მოიწვიოს არქივის დირექტორი ბატონი მერაბ კეზევაძე, ბატონი მურთაზ კანკაძე, ალეკო შენგელია ჩვენი მართლაც სასიკარგო და მე ვიყავი მათთან ერთად და ჩვენ გადმოგვაბარა ბატონმა ბენიამ თავისი შეუდარებელი არქივი. თვითონ არქივის დირექტორიც გაოცებული დარჩა აკინძულის საკუთარი ხელით. აი რაღა მე მსგავსი, ახლა თქვენ შეიძლება მეტი გამოცდილების გზანებით და მეტი გინახავთ და მე მსგავსი არასოდეს არიან. ჩაბარების დროს როცა თქვენ მაგას გაიტან ბენია საერთოდ ის დააფიქსირეთ როგორ არის ჩალაგებული. როგორ არის ჩალაგებული, რომ გაგიჟდები ხო ახლა შენ აგის არაფერი არ გიკვირს, მაგრამ რაღაც აკურატო მე ხალი ვერ გააკეთებ. ერთვენიერ დღეს მოვიდა ჩემთან და მეუბნება რაღაც უნდა გაჩვენო. აბა ბენო მათხარი რა უნდა მაჩვენო თქო და დამიდო ახლა ტომი აგერ. რა არის იგი მეუთხარი? და გააკეთ ჩვენიო ენერგო კომპანიაში მოღვაწეობის ისტორია პირველი დღიდან ბოლო დღემდე. აი, ეს ხო არის. გასულებია. მოგვიდიანია. ვინ იყო მაშინ ჩვენი მტერი და ვინ იყო მოყვარეო და ვინ როგორ აგერ აი ანალიზის გაკეთებული მაგ. სულ თეორი გაკეთებული ხო? სტომი. ყველა დოკუმენტაცია რა მოგწერა მინისტრმა, რა მივწერეთ ჩვენ, რა მოხდა თათბირებზე, რა გითხრენ ქალაქში, დაზგეუნებოდა ხალხი. ეს დოკუმენტურად აკინძული ყველაფერი, ესე იგი მე გავოცდი. გავოცდი და ისეთი დასკვნები ქონდა, ისეთი შემჩნევები ქონდა გაკეთებული, ისეთი რომ აი უბრალოდ რიგითი ადამიანი მაპატიოს ამას ვერ გააკეთებდა რა. ის ძალიან აკურატული იყო და ისეთი ანალიზები ქონდა დადებული, რომ მე გავოცდი. ირმო რა მიდაც რო თქვა, ალბათ ბედნიერებიო ჩვენ ვიცხოვრეთ იმ ეპოქაში, სადაც ბენია ცხოვრობდა. და აი ესე შემიძლია. მკაცრი იმიჯიც ჰქონდა ბატონ ბენიას, მაგრამ მე ხომ მაპატი ბოლოს იცოდა, ბოლოს გახდებოდა მაგი უხეში თუ ისეთი ადამიანი დახვდებოდა, რომელსაც ვერაფერს ვერ დააგებიებდი. ხო რა და ასეთ ბევრი ომა. მერე იცოდა აფეთქება და სამართლიანი. რამდენია მაგდენ? იმ პროფესიული სიმაღლის, რაც თქვენ ბრძანეთ სამეცნიერო დარგში და იმ აღმზრდელობით დარგში ამდენი წელი 56 წელი რომ უმაღლესი სკოლის დამსახურებული ლექტორი იყო, ამას პატარა საქმე ხომ არ სჭირდება, მაგრამ იმ კაცრი იმიჯის იქით საოცარი იუმორის გრძნობა და იპოლიტე ხვიჩიას სახელი ბატონმა ბენიამ მართლა რამდენი ფესტივალი ჩაატარა კაც იმის თქმა მინდოდა თქვენთვის კითხვა ბატონო ალეკო რომ თქვენ ერთად დააფუძნეთ იპოლიტე ხვიჩიას სახელობის იუმორული აკადემია და როგორი ენერგიის და გაბრაზებული იყო ვიღაცაზე ასე მითხრა იუმორის აკადემია ვიგეიგონა ხო აბრა იმაში წაიკითხეთო ახლა ხალხიო ინტერნეტში კითხულობს იუმორებსო და იმ გაზეთზე როგორი რუდუნებით მუშაობდა თვითეული გამოცემეთ 60-ზე მეტი ეგზემპლარი გამოცემულია ოღონდ დახატული აქვს საკუთარი ხელით ბეჭდავდა სტამბაში 100-ს ვერ ჩამატებდი ისე სიზუსტით ქონდა და თქვენ აი როგორ შექმნით ეს აკადემია როგორ ჩვენ დააფუძნეთ ახლა რამდენიმე ყავით რამდენიმე კი აღარა ახლა მაგრამ ეგ ის დიდი რუდუნებით და თავიდან დიდი ტემპი ავიღეთ მაგრამ მე მარტო ბენიამ დაიტყო ეს ბენიას ეკეთებული შეიქმნა ფრანგულ საქმე შეიქმნა ვიღაც პირველი ვის მომდეთ შუქტირება რო გავუკეთ ოპერაციას ეს გამიგზავნა მთელი შეკვრა იმაში სამონტყოფოში თბილისში მთელი სამონტყოფო იღიმოდა მთელი სამონტყოფო ჯერ იპოლიტე ხვიჩია თავისთავად იმილის თან ასოცირდება და საოცარი მეუთხარი ჩემეულეს უნდა გავთიშოთ მომთხარი ადგილი ტელეფონი ყველა ზღს ოჯახზე რომ ვიცოთ მობილური რაღაც გინდა ხეს არა მომითხრა ბენიას და ვაჟაშკუნიას ავუყოთო. ესე იგი, მე მეუთხარი ახლა ასე ვქნათ მაშინ. ერთი ჩაიწერე მაგენ რამდენჯერ ეკავენ ჩემთან ჩაინიშნა. 25 ჯერ ქონდა ვაჟას დარეკილა 18 ჯერ ამას ბენიას. თვეში კაცო. როგორ შეგიძლია ახლა რომ გათიშო? თურამეს გაიგონებდა, მომიყობოდა თურამეს გაგონებდა, მომიყობოდა. ახლა რამდა გამაგეთო, ჩვენ ვიჩვენებ. მაგრამ რა არის ცი? ერთი რამე შესანიშნავი ოჯახი. ხალხო მისი მეუღლე შესანიშნავი. მე მარცხაც. ერთი 75 ზასაჩი მიიღო ბენიამ საბადე ქუთაისელი წოდება. წარმოგიდგენია, ზურაბუხიანძემაც ასე მიიღო და იმაში აქვს ბოლო წლებში უკვე აღარ იყო. მეორე მე მგონი ხალხი ვარშია და პირდაპირ შემიძლია გითხო ფესტივალებს ვატარებთ ბატონო მაგრამ ორჯერ ვაჟი დავატარე და ორჯერ ხონში
იპოვდი ხოჭეს ეროვნული აკადემიის ფესტივალი. გინდა კაცო ახლა მე ამაზე მეც ცინის მინდა. ამ ფესტივალის დამსახურება ყველაზე დიდი კიდევ რომ იმ ხონში იპოლიტე ხვიჩიას და პოლიკარპე კაკაბაძის ბიუსტები დაიხსნა საზეიმო ვითარებაში. ეს რის ფასად უჯდებოდა რომ ეს ფესტივალი შემდგარიყო, იმიტომ რომ მის მხრებზე გადადიოდა. მე გუშინ პირველად ჩავატარე ბატონი ბენიას გარეშე სრულიად საქართველოს საზოგადოებრივი სადისკუსიო დარბაზი ღირსება დავაფუძნეთ ერთად და რომ არა ბატონი ბენია თხილავა მე არც გამოცდილება მქონდა იმიტომ რომ იურიდიული რაღაცები სჭირდება ტექნიკური მხარეები სჭირდება და ამაში ისეთი გამოცდილი იყო მართლაც რომ ტოლს არ დაუძებ. ახლა ერთს გეტყვი თქვენ შეიძლება არც იცოდეთ. ახლა თქვენ ინსტიტუტში ერთმანეთის გვერდით რო ვიჯექით მაგით ცალკე ოთახში იყო მე ჩემთან და კალენდარი ედვა ყოველთვის გადასაფორცლი კალენდარი და ერთხელ ცოტა ახლოს მევედი გადავხვიებენ რასაკეთებ ერთი ხელს ხო და ნახე რომ ამ კალენდრის ფურცელზე შესანიშნავი სურათი იყო. ეხლა გადმოვშალე აქ ეთე ყოველ ფურცელზე არაჩვეულებრივი ნახატები ქონდა ჩანახატები გაკეთებული. ეს არავინ არის ის მგონია რომ ის ხატავდა შესანიშნავად ხატავდა და დღეს მსხვდება გული, რა არ მომპარა ი კალენდარი, მაგას და არ შევინახეთ. შენახული იქნება არქივში იცოდეთ. აი შეიძლება შენახული იყოს, მაგრამ ის ხატავდა, რომ იცოდეთ. გაზეთი პოლიტეში ძალიან ბევრი მისი საკუთარი ნამუშევრები ქონდა. არ შეიძლება დაუკარგოთ ამ ადამიანს. საქართველოს წერალთა კავშირის წევრი იყო ოფიციალურად ბატონ ბენია თხილავა, რამდენიმე პოეტური კრებულის ავტორი, რამდენი წიგნის ავტორი, ამას ალბათ თვლა არ აქვს და ყველა ზე დასამახსოვრებელია. მა ისტორია შეუფნა ტელეკომპანია რიონს და მის ტელევიზიას. ისტორია შექმნა ქუთაისის საპატიო მოქალაქეების. ისტორია წინი გამოუშვა. როდესაც მე ახლა ხშირად ღონისძიებებზე ვმუშაობ და ვინმეს ბიოგრაფია მჭირდება აგერვა გზამზარეული მისი. რამდენი იმუშავა. აი ჩვენს ჩართული რაღაცა. და მე მინდა ერთი მისი ლექსი წავიკითხო. ახლა ცოტა ბატონ ბენიას უყვარდა სიმღერა, უყვარდა ლექსი, უყვარდა იუმორი. ესე წარმოვიდგინოთ ახლა ფენომენალური ადამიანი იყო. ინტელექტუალური და ამის დრო გაფრინდება მოგენატრები, მაგრამ ვიქნები შორს. ვეღარ გაუძლებ დარც მოძალებულს მძიმე განცდების თქორს. ცრემლი დანამავს წამწამებს შენსას, მიზეს ვერ გეტყვის წორს, ოცნებით თეთრად გაათევ ღამესგანა, ერთსა თუ ორს, გულში ჩაიკრავ მხიარულ დღეებს, დღეებს სამოთხის ტოლს, თუმც ყველა მათგანს აანთებს სანთლად, დარც ვერ უპოვი ფონს, ინატრებ, მაშინ გაფრთხილებოდი იმ დღეებს, გულის წორს, მაგრამ ღმერთიც კი ვერ დაგიბრუნებს იმ ხატად ქცეულ დროს. და მე მადლობემი და გადაუხადო თემურ ძიძიგურს, ეს ლექსი ისეთი თბილი მელოდიით ამღერა და თემურ ძიძიგურს იმისთვისაც დიდი მადლობა, როცა ძალიან ცუდად იყო, სახში მივიდა და თვითონ რომ ვერ უშველა ქალბატონი ნანა ძიძიგური მოიყვანა და რითაც მე მადლობა თქვენ ბატონო ალეკო თელს მის მეგობრებს ოჯახის სახელ და მე პირადად ოჯახს მინდა დიდი მადლობა გადაუხადო რომ ბევრი ცნობილი და საყვარელი ადამიანი ყავს მაგრამ ვერ არის ისე დაფასებული თუ გინდა ოჯახში ყველაზე მეტი დაუფასებელი არიან ხოლმე დიდი ადამიანები მაგრამ ბატონი ბენიას შემთხვევაში მაინც თოთო ბავშვივით უვლიდნენ და რომ მივედით ჩვენ იმ არქივის გადმობარების დროს და გულწრფელად რომ გითხრათ ალეკო შენგელი არ მომყვებოდა ირმა ეს იმას გავს რომ თვითკვლელობაზე ადამიანს ხელი მოუწერო და როგორია ადამიანთან მიდიხარ შენ ის არაო ქალბატონმა გუნაზე მოდით რა გელოდებათ ის და როგორ გინდოდა ანარ კარგად უთხრათ მე რომ მივედით ბატონი ალეკო გონიერი ბრძენი კაცი ბრძანდება და ბენო, მეო, წინასწარ მაგ ჩაბარებული ჩემი არქივიო და ყოველ დღე ვამატებ იმ არქივსო. აბა ახლა მე ვინ აი ეს ჭკვიანი კაცებისთვისება, ჭკვიანი ადამიანებისთვისება, რომ წინ დახედული და ახლა ბატონ ბენია თხილავას რო გონება ის იმაზე მეტიც ჰქონდა რაც საჭიროა და სამწუხაროა რომ კიდევ ბევრი რამე შეეძლო. ძალიან საოცარი იუმორი ჰქონდა. იუმორი არის, ესე საოცარი. იუმორი არ მითხრა. ისეთ ნიუანსებს დაიჭერდა, ისეთ იმას დაიჭერდა და მიმი ერთი დაგვავიზდა ჩვენ ალეკო. ბენო თავის ახალგაზრდობაში მსახიობობდა. კი? კი, მსახიობობა. ნიუანსებიც აქვს, ნიუანსებიც აქვს, ნათამაშები და მე
მაგან დაიწყო და გული რაზეცდებოდა. Педагогური ინსტიტუტი იყო მაშინ, ვიდრე უნივერსიტეტი გახდებოდი. Педагогური ინსტიტუტის მთელი არქივი შექმნა დაიწყო, მაგან ფაქტიურად ვიდეო და მაგას აპარატები ჰქონდა, ვიდეო ჰქონდა გადაღებული და ბევრი ისეთი კადრები გამოჩნდა, რომელიც მისი გადაღებულია, მისი გადაღებულია და ამასაც ახლა თვლი რომ მომთხელა უნდა ყველაფერს. Unda tu dačirdeba, čemu mar, vinmes da moitxos da. Rogor ase khari khneba, sul vigazas dačirdeba autsi. Autsilebla dačirdeba da autsilebelia is tsavikitkhot. Chven gčirdeba tore, batona Beniam, irseulat daiera misi tskhovreba da kidev taobebi nakhavs misi. Zaan guldatsqotili tsavida mains, ramas da ekhla ესეც რაც მის თავს ხდებოდა ეგეც იცოდა, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ. იცოდა, მე ხო ვერც ხო ვიცი. ისეთი ჭკვიანი კაცი იყო, მაგრამ თქვა, მე რა თავის დიაგნოზი ხო იყო კლინიკაში, თავის დიაგნოზი თვითონ თქვა. ო, შეხედა რომ ერთი ვილარაფელი წამოვიდა მეორე და უარესობისკენ უარესობის მიდიოდა, მე რა თვითონ ეს ხო განათლებული კაცი იყო და თვითონ მე რა დავურიკავი ამათ რო არქივი და რომ აი ერთი წელი რომ კიდე მეცოცხლე სანამ ამ დიაგნოზთან ექიმთან მივიდა და მანამდე ჩვენს ხშირად საუბრობდი სატელეფონო საუბრები ქონდა ხშირად და აუ ერთი წელი კიდევ რომ მეცოცხლა და ერთი წელი სად გეჩქარება მე უთხარი ბაცა არა და ალბათ სამწუხაროა თუ სასიხარულო ბოლო წუთამდე გონე თავის საღონებაზე საღონები და იყო აი იმ დღეს დილას რეანიმაციიდან მე მესაუბრა და მადლობები გადაგვიხადა, მოგვეფერა და ეხ ირმა, ირმა ვასე რაღაც ხელს რო ჩაიქნებს ადამიანი და ერთი რამე ტკივილით არ მომკვდარ. ამ დაავადებას აცხონებს მე ძალიან უბედურება გაჩნია ტკივილით არ მომკვდარ. ახლა საინტერესოა ბატონი ბენიას მეგობრობა იპოლიტე ხუჩიასთან. იმ ცნობილ ადამიანებთან ჰქონდა ბევრ ადამიანთან. ის გოვენი ხო დაგვა მეგობრო და არც ერთ იმას არ ატოვებია შეხვედრას. კი, კაცო. სხვადასხვის ანგარის უწევდნენ, შეიძლება რაღაც რაღაცები არ უნდათ ისე ეკეთებიათ ბევრს, მაგრამ გახსოვთ ხალხ მაბაი ჩვენს თომებზე რამდენი ხელმძღვანელი მოსულა. კი. პირველი ხელმძღვანელიდან დაწყებული ბოლომდე ეს ანგარიშს უწევდნენ. უწევდნენ. თვითონ როგორი იყო, იცი? დაიხოთ ბანკანაკს ხოვდა. ჩეველკასაც ეს წევრი იყო ახლა. ესე იგი სირცხვით იწოვდა როჯდებოდა ბანკანაში. ახლა ხო რა იყო? მე ვთქარ ჩვენ ძმები ხო ვარ. თვითონ იყო. ამას ზოგიერთ ვთქავს და საბალდებულოდ მიიჩნევს რომ შემდო წაიყო. ბენია იქ სირცხვით ხდებოდა. ბატონი ბენია რომ ისმენდეს ახლა ჩვენს გადაცემას. ის რომ კითხულობდეს იმ სოციალურ ქსელში ატეხილ მის აი ალბათ მადლიერებით აღარ იქნებოდა. იმას ისეთი თითოეული პატარა დეტალიც კი, აი ჩვილი ბავშვის თავმდაბლობით იყო რაღაცა. თავმდაბალი, ხო, აი მე ვხედავდი მას ჰქონდა იმის მართლა საბაბი რომ ყოფილიყო თავაწეული თამამ, მაგრამ მოგძალებული, აი ბუნჩულა, მაგრამ სულად რომ შევავსოთ პორტრეტი, მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ იმას, ეს იყო და იყო, მაგრამ თუ ძალიან ბოდიში და ხეპრე გადაეღობებოდა. ზაზე მას პასუხის გაცემა არ ეშლებოდა. და ესე თუ არა სილის გაცნა მისთვის, ახლა მე სილას არ გულისხმობ ხელის შემოტყვას და სილის გაცნა შეიძლება ჯობდა ზოგჯერ მისი სილის გაცნა. შეიძლება მართლა ფიზიკურად სილა გაი იგი ჯობდა ვიდრე იმიტომ ზამ პრინციპული ხდებოდა ახლა ზოგმე რა უხნა არ გამოდიან და არ უნდათ და ასე და ძალითხო ეს მის დაწყებულ საქმეებს როგორც წესი ბოლომდე მიყავდა ყოველთვის იცოდა ბატონებო თქმა რომ მე ამ თავრობის ყველაზე ერთგული ვარ თითოეული იმ პერიოდში მოვაწემ თავრობა რომელიც ქალაქს ემსახურება ქალაქისთვის კარგს გააკეთებ მე თავაზობ თანამშრომლობას ჩვენ მემორანდუმიც გავაფორმეთ კონტროლის საზოგადოებრივ საბჭოს და ღირსების დარბაზის სახელით და თან ხალხთანო ეხვეწებოდა ურჩევდა ხელისუფლებას რომ იმეგობრეთ ხალხთან მოусმინეთ ხალხს და ახლა თუ ვინმე გონიერი იყო ამ ბძენიკაცის რჩევას კარგად მივიღებ გავითვალისწინებ და მოგებული დარჩები ხო იმას ხომ მისი თავისთვის არაფერს ურჩევდა ხო და რა პროექტებია გალეკო შექმნილი ხა იყო სახელი ნახა ღირსების დარბაზი. როდესაც დაინახა რომ ადამიანებს ღირსება და აქვთ ცოტა ცოტა მსხრალად გახდა ღირსებაზე. ხო აი ეს ღირსების დარბაზი დაარსა და ცდილობდა აქი ამიდან ესე იგი საზოგადოებას ჭირდება მაგალითები. საზოგადოებისთვის ღირსება დაებრუნებია, რაღაც გაეკეთებია ესე იგი ისეთი რომელიც ამ
ყველაზე მნიშვნელოვან ქვისებას ადამიანსაც წინ წამოწევდა და ერთამეშოთი ბატონობა რომ ირმა მიუხვდა იმისა კალვატორი ბზანდება ეს ყველაფერი პირთი გუშინ თქონდა ჩვენ ღირსების დარბაზში ამას საუბარი ყველაფერი თუ გინდა ჩვენ ვენია ვაცოცოთ ამის ის იყოს არ უნდა მოგდეს არ უნდა მოგდეს ეს უნდა გავარძელოთ ბუნებრივია ის უნდა გავარძელოთ როგორც შეგადრებოდა ბენიას სხვა უფლება ჩვენ არ გვაქვს მეტყვი რომ ეს დიდებული საქმეა ბატონო და ახალგაზრდებმა უნდა აიტაცონ ეს ყველაფერი ახალგაზრდებმა ჩვენი დახმარებით რა თქმა უნდა ბუნებრივია ეს ისეთ და განძების ერთია ის რასაც ბატონი ბენია აკეთებდა ამას ხელი მოკიდო და იოლად მხარზე არ მოკიდე ესე ვერ გააკეთე არა კაცო ზალი არ ვიცი თქვენ ზოგიერთ რაღაცებს ძალიან დიდი ტვირთი გაქვთ ამ ქალაქში ბევრ რაღაცებს და ზოგიერთ რაღაცებს უნდა გამოხშიროთ რომ აი კიდე ერთხელ მეორებ ამ ეს დარბაზი და იპოლიტე ხოჩიას რომელი აკადემია ფაქტობრივად ამას ერთი ადამიანი ჭირდება დატვირთული დატვირთული და დაგიდგებთ ალბათ ჩავატარებთ თომას და გადავახარისებ ზოგიერთ რაღაცებს ის დისკუსიო კლუბი რამდენი წელი შემოდა იმას შეალია იმ არა ეს რამდენი საინტერესო შეხვედრები ჩატარდა იქ ვიცი ბატონმა ბენია მართლაც სხვა შრომა ჩადო იმისთვის რომ სამოქალაქო საზოგადოების ინტელექტის ამაღლებაში ეს კონტროლის ჯგუფი კონტროლის საზოგადოებრივი რა ხალხი მოდიოდა და გვაბარებდა და მე კიდევ ერთი მისი ლექსი მინდა წავიკითხო რომ აი კი იმ დიდი ადამიანები მიდიან მაგრამ შემდეგ ვიღაცამ თუ დაიწყო ასეთი ის ლექსი აქვს ზუსტად მაგას რომ გალაქტიონის შემდეგ ისევ თუ ვინმე ლექს წერს სარაჯიშვილის შემდეგ მაინც თუ მღერის ვინმე თუ ფიროსმანის მერე ისევ შეხვდებით ფერმწერს ღმერთო უშველე ხნედ რომ ზიდონ ეს ტვირთი მძიმე ლექსთა ძეობებს სიმღერებს თუ ჯადოსნურ ფუნჯებს გვედრი მუხლმოყრით მუ მოაკლებ მამულს იესო დე მისხალ მისხალ დიდრდებოდეს ერის საუნჯე ოღონდ ვიმღეროთ ოღონდ ვხატოთ ოღონდ ვილექსოთ და ყველა ხელოვნების იმ დარში სადაც პრობლემა გაჩნდებოდა, აი მე ვიცი მისი თავდადებული ბრძოლა ანსამბლი ბერმუხას დაშლის დროს, კულცაგანმანათლებო სასწავლებლის მილევად რეჟიმში გადაჰყავდა და გაჩნდებოდა, იქ გაჩნდებოდა, მოიწევდა ამას და ბატონ ბენიას უწევდნენ ანგარის. ხენ ხო პოეტი ბზანდებით, ხო მოაწერდით ხელს მაგლექს? დიდი სიამოვნე ბატონ ბენიას წაკითხული პოეტი არ არის ბატონ ბენია იმას ისეთი ფაქიზი ლექსები აქვს რომ ბევრი კარგი პოეტი დიდი სიამოვნებით მოაწერდა ლექსს და მე მინდა ამი აი მისი ამ ლექსი დავასრულებ ბოლოს ოღონდ მე მინდა აი იმ პერიოდში დილას მე ვესაუბრე ჩვენ მალე დასრულდება ჩვენი გადაცემა ალბათ და მე მინდა ერთი რამე მოვასწროთ რომ იმ დილას როცა მე ვესაუბრე და მე უკვე ველოდები რომ რაკნეს წაიყვანეს სახლში თუ სამოფოშია და თან ვწერ ლექს რომ ვიცით ჩემი უერთგულესი მამასავით მზრუნველი ადამიანი იყო და ვწერ ლექს და შევხედე ხუთის ნახევარია და ვაიმე მეთქი ახლა მე დაურეკავ ქალბატონ გულნაძის და გავიგებ რა მდგომარეობა გავხსენ ტელეფონი და ინტერნეტში დევს ბატონი ბენიას გარდაცვალების განცხადება და აი мама რომ გარდამეცვალა ერთი მაშინ ვღაოდი ასე და მაშინ მასე წევდი იმ წუთში ლექს და ორი სტროფი უკვე გარდაცვალების შემდეგ დავამატე და მე მინდა ამით მოვეფერო ჩემს უერთგულეს მეგობარს, უფროს მეგობარს და ბედნიერი ვარ რომ ეს ადამიანი ჩემ ცხოვრებაში არსებობდა და ჩემი გზის გამკვალავი გახდა ამ ქალაქში და ამისთვის მადლობა. მეგობარო, ჩემი ლხინის თუ ტკივილის ზიარო, ახლა შენი დასასრული როგორ გავიზიარო? მიდი ხარ და ვეღარ გშველი ვის მოუხმოს საშველად მიჭირს. იცი როგორ მიჭირს აქ უშენო დარჩენა? ვის უამბო უთვალავი, დარდები თუ განცდები? როგორ მაიმედებდი და ნუგეს უხვად გასცემდი ვიცი ბევრჯერ უმიზეზოდ გული როგორ გატკინეს მაინც გვერდით მედექი და არასოდეს გამწირე მამასავით უანგარო ტკბილო დამრიგებელო ქვენის ბედზე მზრუნველო და ცრემლით დამტირებელო ფუტკარივით მშრომელო და ნიჭის დამფასებელო წაქცეული მეგობარის ფეხზე დამყენებელო ვინ დათვალო შენი საქმე რაც ღირსებით გივლია სხვისი გულის გასახარად თავიც გადაგიდვია ახლა რა ვქნა უძლური ვარ ვერაფერს რომ ვერ გშველი უფალს ავთხო ზეციური გაგიჩინოს საშველი გისურვებ რომ სასუფევლის კარი დაგხვდეს ღია და იცი ჩემთვის ეს ქალაქი როგორ დაცარიელდა ახლა გემშვიდობები და შენთან რჩება ფიქრები და გპირდები
ვიდრებს უთქავ აღარ დამავიწყდები. მე ამას პირდები, ბატონ ნიასო, სანამ ვიქნები, მე პირადად ალბათ თვითეულ თქვენთაგანი და თვითეული ადამიანი, ვინც მის მიმართ ასეთი ერთგულებით გამოირჩეოდით, არასოდეს დავივიწყებთ და ისევ მისი ერთი ლეგენდარული ლექსით დავასრულებ დღევანდელ ჩვენს გადაცემას. როგორი ანთებული სანთელივით იყო ქუთაისის სიყვარულში დამწვარი ბატონი ბენია და ბოლოს მე მქონდა ხსოვნის საღამო ბატონ ვაჟაჭყონიას, თორნიკე ერისთავს და ვასო კოკელაძის სულს კიდევ ერთხელ მოეფერები. მათი ხსოვნის საღამო მქონდა ნაზარეშვილის სახლ-მუზეუმში და დარეკა მომაკვდავმა ადამიანმა და წაიკითხა ეს ლექსი. არ არის შანსი თუნდ ერთი ციდა მე ქუთაისთან რამე გამყაროს დამწვარი გულის ფერფლი ზეციდან ჩემს ქალაქს უნდა გადმოვაყარო. ამით ხომ არაფერს ეტყოდით ბოლო სიტყვა ბატონო ნებო და ჩვენ დავასრულებთ ჩვენს დღევანდელ. არა რა რა უნდა ვქნოთ, ეს ყველაფერი რაც იყო ძალიან დიდი ტკივილიდან მომდინარეა, ძალიან დიდი ემოციებიდან მომდინარეა, ხვალ ძალიან მძიმე დღე გველის, ხვალ დაგძალვა ბატონი ბენიასი და რა ვიცი რაღაცა ვალდებულება გვაქვს ჩვენ ყოველას ერთად აღებული თქვენ რაღაც კუთხით მოუაროთ მის ნააზრებს. ჩვენ კიდევ დეპარტამენტში გავაკეთოთ, მაგრამ ჩვენ კიდევ მეტი ნიშნულობაც ენიჭება ამას, იმიტომ რომ მე მაგის საქმეებში თითქმის ყველაში გასული ვიყავი რა და არ გვიშორებ და გვერდით, მან ხალხი შეყვარება იცოდა, ერთგულება იცოდა, ძალიან ერთგული იყო და მე ახლა ვფიქრობ, რომ იმას რაც მან დაგვიტოვა, ერთგულება და მოფერება უნდა და აი მაშინ ბენო სულცოცხალი იქნება და ჩვენ გვერდით იქნება. დიდი მადლობა ბატონო ალეკო. ილმას მადლობა უნდა ვითხრა, რომ აქ ვარ ჩვენ, ძალიან ძიმეა ჩვენთვის ახოვნა, მაგრამ ზუსტად შეარჩია. მე მითხრა, რომ ამარი უნდა მოდეს ბატონი ამარიო და მე მითხრა ილმას ზუსტად აი გაგიტყავს ბოჩკაში, იმიტომ რომ ამარი მის მეგობარი იყო და ჩვენ ვარ დღეს აქ და ძალიან ჩვენთვის დღევანდელი იყო და ხვალ განსაკუთრებით, მაგრამ უნდა უსურვოთ და ვთხოვოთ უფასო ბენოს დაუმკვიდროს სასუფეველი, სადაც მართალი განისვენება და წესერი ადამიანების ბოლო ადგილი. ღმერთმა განათლოს ბენიას. განათლოს ბატონი ბენიას სული, ღმერთმა მსუბუქი იყოს ის მიწა, რომელსაც და დალოცული იყოს მისი ოჯახი. ნამდვილად მისია მისი ოჯახი. სულიად საქართველო. საუბარი მისი საყვარელი ქუთაისი, ქუთაისის სიყვარულში დაფერფლილი, კიდევ ერთხელ გამიმეორე, კაცი ბრძანდებოდა ბატონი ბენია და მე ისე ამით დავასრულე. აკურატნი, როგორი აკურატნი, თქვენ გინახეთ თეთრ პერაგის გარდა ბენია და თუ მოწესრიგებას ვერ შანწორ გაუპარსო ბენია. მე არ მინახავს მაგალითად. მე მადლობას მოგახსენებ. ბატონებო, მადლობას მოგახსენებ დღევანდელი ამ თბილის შეხვედრისათვის. მე ყველაზე მეტად ალბათ ცხოვრებაში თუ ოდესმე განვიცდია რამე საქმის გაკეთება, ეს იყო დღევანდელი დღე. იმდენად რამდენადაც მე მიწევდა იმ ადამიანის ადგილას ყოფნა, ვინც უკვე აღარა და ჯერ კიდევ ჩვენთან არის, ჯერ კიდევ არ არის წასული და მე ვისურვებდი, რომ ბატონი ბენიას საქმეები გაგრძელებულიყოს, ბატონი ბენიას ხსოვნას ნამდვილად ჩრდილი არასოდეს არ მიადგება და არ ვიცი, ერთადერთი ეს შეგვიძლია რომ სამი ქროლით რო ცრემლი დაგვახშობდა და შეიძლება ვერ გველაბარაკა და მაგრამ უბრალოდ უკვე კერა ახლა კიდევ რო იყოს კიდევ ერთი საათი კიდევ ერთი საათი ვერ მემდენი მასალა მაქვს ჩვენ უბრალოდ ყველაფერს თავისი დრო აქვს თორემ მე ძალიან ბევრი სალაპარაკო მაქვს ბატონ ბენიას შესახებ და თქვენ უფრო მეტი ალბათ რა თქმა უნდა მოწურავს ერთი გადაცემა მე მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენს ტელემაყურებელს მადლობა მინდა გადაუხადო ტელეკომპანია მეგატივს რომ მოგცეს საშუალება და დღეს ეს გადაცემა გავიდა ეთერში გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე აი ხარ იმ მადლობა მადლობა შენ